დღეს 20-ზე უკვე დასრულდება პირველკლასელთა საყოველთაო ელექტრონული რეგისტრაცია. Უკვე 11-დან 21 ივნისის ჩათვლით ყველა იმ პირველკლასელთა მშობლებმა, რომლებმაც დაარეგისტრირეს თავიანთი შვილები სასრულო სკოლაში, სკოლაში უნდა მიმართონ და შესაბამისად მიიტანონ ყველა აუცილებელი დოკუმენტაცია. ხოლო იმ შემთხვევაში, თუ მშობლები დროულად ან აღნიშნულ ადგილში არ მიიტანენ აუცილებელ დოკუმენტაციას, გაუუქმდებათ რეგისტრაცია და დარჩენილ ვაკანტურ ადგილებზე მესამე ეტაპი რეგისტრაციისა უკვე დაიწყება 22 ივნისიდან. Zogat საგანმანათლებლო დაწესებულებებში რეგისტრირებული მოსწავლის ჩასარიცხად აუცილებელი დოკუმენტების მიღება 11 ივნისიდან 21 ივნისის ჩათვლით განხორციელდება.